მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სოსო და ვიმყოფებით მაღაზია ელექტრონიკაში. მინდა წარმოგიდგინოთ ფილიპსის მტვერსასრუტი, რომლის მოდელიც ქვემოთ გამოშვება აღწერაში. შეგვიძლია დავიწყოთ განხილვა. ფილიპს FC-8293. ფილიპსის მტვერსასრუტი, დავიწყოთ მის დიზაინზე. ის სტანდარტული მოდელია, არაფრით განსხვავდება სხვებისგან, გარდა მისი ხარისხით და გამომდგრობით. მისი სიმძლავრე 1800 ვატი, რაც შეეხება შესრუტვის ძალას 300 ვატი. ის არის ტომარაზე, მას აქვს სუპერ გამწმენდი ჰაერის ფილტრი და სათავსო საცმები. ასევე მოყვება იატაკის და ხალიჩის პირი და კუთხის პირი. და ბოლოს შევეხოთ გარანტიასაც, 1 წელი აქვს გარანტია.